როგორც სახელმწიფო ძლიერების საფუძველი და საფუძველი. დადება ჩვენთვის არის განსაკუთრებით ემოცია ეროვნული გვარდიის რიგებს, როგორც ჩვენი წევრები. ერთხელ უღრმესი მადლობა თქვენ გულშემატკივრობ და თქვენი ფიცის დადების ცერემონია, რადგან მართლაც ძალიან მძიმე შრომის შედეგად ვიყვით იმის, რომ ჩვენი სამშობლო იყოს თავისუფალი, დამოუკიდებელი და ემსახურები საქართველოს. ვემსახურები საქართველოს. ვემსახურები საქართველოს. ჩემი აზრით საქართველო პატარა ქვეყანაა. ეს ისტორიის მანძილზე ბრძოლით მოვედით დღემდე და აუცილებელია, რომ ყველა მოქალაქეს შეეძლოს საქართველოში იარაღის აღება საკუთარი ქვეყნის დასაცავად. შესაბამისად, მე დღეს ფიცი დავდე და მზად ვარ, რომ საჭიროების შემთხვევაში იარაღი დავიცვა ჩემი ქვეყანა. ჩემი მოტივაციის წყარო გახლდა ჩემი ვაჟი, რომელიც სტუდენტი გახლავთ და როდესაც დამირეკა და მითხრა, რომ აპირებდა რეზერვისტად დარეგისტრირებულიყო, მე ჩავთვალე, რომ ძალიან კარგი გადაწყვეტილება იყო ეს, მოვუწონე და მერე გამეფიქრა, რომ რატომაც არა, რომ ჩემ შვილთან ერთად მეც დავრეგისტრირდე, თუ კი სამშობლოს სადარაჯოზე მიდის შვილი და მეც ჩემ წევს ჯერ დალა დაუღნარი, რატომ არ უნდა ყოფილიყავი მეც საკუთარი შვილის გვერდით და ეს მოტივაცია იყო ჩემთვის. გავიარე, ვარ ძალიან მადლობელი, იმიტომ რომ აქ შეძენილი უნარჩვევები მე ვფიქრობ, რომ სამოქალაქო ცხოვრებაშიც ძალიან წარმატებით შეიძლება გამოიყენოს ადამიანმა საკუთარ პროფესიაში და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ სერჟანტს, მეთაურს, რომელიც რეზერვისტთა მომზადებაში იყო ჩართული. კიდევ ერთხელ მინდა მიულოცო ჩვენ რეზერვისტებს ეროვნული გვარდიის სრულფასოვანი სამხედრო მოსამსახურეები გახდნენ. მინდა კიდევ ერთხელ მიულოცო მათ ოჯახის წევრებს, მინდა უსურვო წარმატებები პირად ცხოვრებაში, როგორც სამსახურში, ისევე პირად ცხოვრებაში და ვფიქრობ, რომ მათი ღვაწლი, მათი დამსახურება ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის, იმიტომ რომ ის ხალხი, ვინც დღეს შემოგვიერთდა და გახდა ეროვნული გვარდიის სრულფასოვანი წევრი, დარწმუნებულად ძალიან ბევრ კარგ და მნიშვნელოვან საქმეს გააკეთებს ჩვენი ქვეყნისთვის.